Ertiani naționaluri mozdrăba, care sumăhle săptios Ucrainis mhardam, care rezoluții stăci care bulit eset mihebiscan mozodepski, apulatis canț ha debit megobari cu ana ucui sami cu ira prontis inașia, adgălobri mahali suclebam ghișec reba de documentis tam tricseba vârșețlo. Misi și apa sebi toți nebis lidere bisacet hzgan zrahaci anureben. Nac mozdraubis evri medone psrom hval, comitete bisodome bze deputate bi rezoluția smhar zdaucaren, da es dre cu ernes istorie și ertiano bisahelit șeva. Oțneba și ambo bendrom gadeți cu atilebas competenție bismihedut mi. Ჩვენ დავინახეთ რომ ხელისუფლების ყველა განცხადება ქმნის უხერხულებებს უკრაინასთან ურთიერთობებში და მე დიდი იმედი მაქვს რომ ხალ კომიტეტების ხდომებზე ხელისუფლების წარმომადგენლები ჩემი კოლეგები დეპუტატები მხარს დაუჭერენ წარმოდგენილ რეზოლუციას და ხვალიდელი დღე არ იქნება კიდევ ერთი უხერხულობის დღე და ხვალიდელი დღე იქნება ერთიანობის დღე სადაც ერთიანად დაუჭერთ ამ რეზოლუციას მხარს სადაც ნათქვამი არის რომ რუსეთი არის ოკუპანტი და უნდა შეწყდეს საომარი მდგომარეობა რაც არის უკრაინაში და უნდა შეწყდეს უდანაშაულო ადამიანების წინააღმდეგ გალაშქრება. ყველა კომიტეტის თომა ხვალ არის დანიშნული, შესაბამისად კომიტეტები ისჩელებენ და თუ ამასთან არ დაკავშირებით არსებობს უმაღლესი საბჭოს კომპეტენცია, მიღებული იქნება გადაწყვეტილება. თუ არ არსებობს კომპეტენცია, მიღებული იქნება შესაბამისი გადაწყვეტილება. რაც შეეხება ჩვენს დამოკიდებულებას, ჩვენ უმაღლესმა საბჭომ არაერთხელ ცალსახად და არა ორაზონად განვაცხადეთ და გვითქვამს და ახლა შემიძლია გამიმეორო რომ ჩვენ სოლიდარულები ვართ უკრაინელი ხალხის მიმართ და ვგმობთ იმას რაც ხდება დღეს უკრაინაში და ვისურვებდით რომ ძალიან მალე დამთავრდეს ეს უბედურება რომელსაც ძალიან ბევრი ამავდროულად უდანაშაულო ადამიანიც ეწირება.